Fies können wir ja machen. Ob sie mit ihr hier. Ja, das wird. Oh, wow. Ich hab wieder Gauma so getan. Quelle informazione da mezzo mondo. Გავგიგდები. გახდება, მაგა. ამეკიდნენ, ბიჭო. აი, აი, დაწმარდი, მაგა. რა დავწმარდე, ბიჭო, გურა. გამაგებინე, წესიერად მომიყევი, რა მოხდა? მოკლედ იქ ვიყავი რა ცენტრში და მივხვდი რა, ეგრევე მივხვდი, რომ ეგენი იყვნენ რა. მივხვდი, მანქანამ გამყიდა, მის დედა ვატირე, მანქანამ. თორე მე კი არ მიცნეს იმათ. ისი მანქანა იყო. ეს სირი ბიჭები, მაგათი მანქანა იყო. ხრატო წამოვედი მაგათი მანქანით რა. ეს როგორ მომივიდა, როგორ გავმაზია, მის დედა ვატირ, ეგეთი რაღაცა, როგორ... ჩემს პრაქტიკაში ეგეთი რაღაცა არ ყოფილა, გეცნის? მესმის. პირველად ამემართა ეგეთი სიროპა. მიკვირს, მიკვირს თქვენგან ქალბატონობა. კაი, ეხა შეღამაკლი ხარ რა, ისე და გიშგევარ, კალი. ალბატონო მაკა, გამაგებინეთ ვინები იყვნენ. სულ ყოველას დედა უნდა მოუტყანა. ვის უნდა მოუტყანა დედა? კარგი რა, დეტექტივები იყვნენ, იმ სირი და დაკატის დეტექტივები. რა? რა და რა. დეტექტივები დაკაშნენ თო? დამაჩნენ. და პერესტრელკაც მოაწვე. სროლა უტეხეთ ალბატონო მაკა შუა ქუჩაში? აბა რა უნდა მექნა ბიჭო? აბა როგორ გამოვწულიყავი იქედან? ძლივს დავახციე თავი, გესმის შენ? ძლივს დავახციე თავი, კინაღა მამიყვანეს და რა უნდა მექნა? რა გზა მქონდა სხვა? დამშვიდი ხალხო, დამშვიდი. დამშვიდი, კაია. მე მე ხო არ მოგიჭი. არა კაცო მო. ოხრო მიმიშვან, ყველას მიცხრილავდი, მარა. უბრალოდ სროლა დავიწყე, გესმის რომ რაღაცა შემექნა. თორე მაგად გატრუპვას რა უნდა და სათითაოდ მივახრიტავდი. ვახში. ეგ უკვე ძალიან რთული ამბავი. ვიცი, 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 ვიცი. ნუ მოკლედ რა, ეხლა იმას უხსენი გურამს, რა ხდება, როგორ მოხდა, რატო მოხდა. არ შემიძლია უკვე. გურა, მე სერიოზულად გაბრაზდება. გაბრაზდება და გაბრაზდება, რა ვქნა ეხლა. ხდება. ასეთი საქმეა, ბატონო, ჩვენი საქმე. ასე არ გამოდის ყველაფერი, როგორც შენ გინდა და ჩაიფიქრებ. რაღაცა ესეთი ყლეობა ყოველთვის უნდა გამოთხრეს რა.
ალბატონო მაკა, დამამშვიდებელს მოგცე. მოიცა რა, დამამშვიდებელი კი არა ისა კიდე. არ მინდა. მაცადე ცოტა ხანი და დამშვიდები. ოჰ, რაღაცა უნდა მოვიფიქრო რაღაცა. ოღონდ გამირკვიე ვინ იყვნენ. სათითაოდ კი ვიცი საიდანაც იყვნენ, მაგრამ ვინ? შეხედრა. გითხარი ყველაფერი რაც გიდოდა. ხომ მაგრად ეჭუბა? ვერას აბა, ვერ მოახერხე. ისეთი სიტუაცია არ იყო, თორემ დიდი სიამოვნებით. დაგეცადა შენს, გავიდოდა სადმე და გაყოლოდი. ან შენ გაგეყვანა, გამაგიჟებ რა. არ იყო ეგეთი სიტუაცია. ხომ გითხრა რა? და ამიტომაც ვერ მოახერხა თაკომ. რას ვერ მიხდა ბიჭო, უბრალოდ უკვე რა პრობლემა იყო ილოსთან დასალაპარაკებლად. მართალი ხარ საბა, გავიყვანე სადმე და დაველაპარაკებოდი. თქვენ მაგას ვერ გაიგებთ ბავშვებო. იქ უნდა ყოფილიყავით და მეხვდებოდი. არ წაგვიყვანე და გეხვეწეთ, გემუდარეთ, მაგრამ აა მე არ წაგიყვანეთ, ხო? თქვენ კიდე მეხვეწებოდით და მეუბნებოდით, არა? ხო, თაკო, რა გაგიკვირდა? არაო, არ მინდაო, წავალ მე თვითონო. შენ არ იძახდი? მე ვიყავი? არა და როგორ მინდოდა წავყოლო ჩემ მეგობარ და გვერდში დავდევანდი, მაგრამ არა საბა, უნდა აღიარო რომ არა მარტო მეგობრის გვერდში დავმაგინე და არამედ სერის ყურებაც. ხო, რა თქმა უნდა, თქვენ ყველას ეგ გაინტერესებდათ, თორე რა მეგობარი, რის მეგობარი? აი ჩვენზე როგორი ჯახი მაგას? სხვა ნებისმიერ მეგობარზე შეგიძლია თქვა, მაგრამ ჩვენზე არა. გეთანხმები ვატო. ჩვენ შენი საუკეთესო მეგობრები ვართ. ყოველთვის დაგიდგებით მხარში. თაკო, შენს გვერდით ვართ ნებისმიერ დროს და ნებისმიერ სიტუაციაში, რაც კი ყოფილა. კი, როგორ არა, ერთი ადრე მედექით გვერდით და მეორე ახლა მიდგახართ გვერდით. არა, რა, შენ მაგას ამობ ჩვენზე? არ გწვენია, თაკო? ჩვენნაირ მეგობრებზე ამას იძახი? მე შენს ადგილზე მეგობრებს ბოდიშს მოვხედი და სიტყვებს უკან წავიღებდი. კარგი რა თაკო რა, ჩვენნაირი მეგობრები არავის უარყავს, ხო ხედავ? როგორ არა, თქვენნაირი საშინელი მეგობრები რომ არავის ყავს, ხედა და ცუდად ხდები. ჩვენს გამო ეგ მეორე დაღარ თქვა. ხომ იცი როგორ გვიყარხარ? უბრალოდ გეღადავებ. ისიც ხანდახან გეღადავებით. ხომ იცი გადამეტებულობა სიყვარულმა იცის ხოლმე. დამპალი დეტექტივები ამეკი. ის დავახციეთ. ვიცი. ნახევარი თბილისი მაგაზე ლაპარაკობს. შუა ქუჩაში პერესტრელკა რა მაგატეხინა. სხვა გზამ ხოლმე აა. რატომ არა ხარ მაკა უფრო ფრთხილად? რატომ არა ხარ უფრო ფრთხილად? ვიცი რა, უკვე აღარ ვიცი რა სხვა. საიდან აკვნენ? საიდან აგეტიდნენ? ნემგონი არ ვიცი რა, ეგეც ვერ დავაფიქსირე. ძალიან აბიჭვრები იყვნენ. ვერ გავიგე. მიხვდნენ რომ შენ ახარ? არა, არა, არა. კიდე კარგი. არა, მაგას ვერ ვიხ. ანუ შემთხვევით მოხვდი თვალში, ხო? შემთხვევით, მე ასე ვფიქრობ, რომ შემთხვევით. მაგრამ რაც თავარია, მე უცბად მოვწვე. რის ხარჯზე დაგადგნენ? მანქანის თუ? ან რაბონში აგეკიდნენ? მანქანის ყველა მაშინ სასწრაფო შეცვალე მანქანა, ან ნომრები? ნუ ეგ თავის თავად რა. იზრუნე უკვე. სანდროზე რა ხდება? ო, აი სანდროსთან ჯერ გაუწევია ბენდი. სანდრო რა? მეორედ სგავსი სცენები შუა ქალაქში აღარ გამიმართო. სურო სპეცრაზმი აგეკიდოს. უხმაუროდ მოწყდი პერიმეტრს. თორემ იმდენი რა ხდება უკვე რო სიცხვილია. კარგი,
კარგი ბატონო გურამ. თავი თვალისწინებ. აა ორი დღე გადის. გადის. მე რას ვაპირებ ტრეილერზე? როგორ აპირებ თაწევას? მე ხო შეკვირდი შე. აი რადგან შეკვირდი? აუცილებლად შევასრულებ ჩემს გიროვას. აა იმენ შეცდომებს უშვებ რომ უკვე ეჭვმებარება. შეცდომებზე ვსწავლობ. დახლა სწავლის დროა, მაგა? კარგი, რა გურამ რა. რა დაკითხვას მიწყო? ვიცი რა როგორც უნდა მოვიქცე. ვიცი. კაი. მაცადე ახლა ცოტა ხან. შენს ბიჭებს ხوار მიაგნეს. აგიშდი? არა. თავები არ გაყონ, ცხვირი არ გაყონ. იმ ოთახიდან. და არანაირი კავშირი ოჯახის წევრებთან, ალბათ ყოველას უსმენენ და უთვალთვალებენ. ჩაკეტილი მყავს საიმედოდ. კარგია. თუ მიაგნეს, სამივეს მოკლავ. მე უშენოთაც მოვიფიქრე. ცოცხალი მოწმები აღარ გჭირდება. გასაგებია. დროებით. როგორი შერცხენილი ვარ შენთან. გისამძიმრებ ძვირფასო. გითანაგრძნობ. მადლობა. ისეთი დამნაშავარ ვერ წარმოიდგენ. ისე განვიცადე, ისე სიტყვებიც განყოფნის. მადლობთ. ძალიან დათრგუნული ვარ. არიყავი ამის ღირსი. ნამდვილად არიყავი ჩემო ძვირფასო. შენს გვერდით მიგულე ყოველთვის რა შემეძლო. მაგერვარდო მიმსახური. უმარი არიყო ამის ღირსი. ესეთი განაჩენი არ უნდა გამოიტანა თავის თავისთვის. რომ გავიგერო თავი ჩამოუხრჩვიაო, თუ გული არ გამისკდებოდა არ მეგონა. ეს რატომ რა როგორ არ ვიცი, სიტყვები არ ყოფნის. არა, ვერ ამიხსნიარა. რა მაიძულა, რა მობიძგა? მეც მაგას ვეკითხები ჩემ თავს, ნიკოლოზ. ხამებს ფიქრებში ვათენებ. ახლა მთავარია შენ იყო კარგად. ოჯახს ჭირდები, შვილებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა. განადგურებული ვარ ნიკოლოზ. რა იქნება, ჩემს თავს არ ვიცი და არ ვიცი როგორ გავაგრძელებ ცხოვრებას და საერთოდ რას ვისამ. მესმის ზვირფასო, მაგრამ მოიკრიბე ძალები, ძალიან გთხოვო. როგორც იტყვი, რა თავი ხელში აიყვანე, შვილებს პირველ რიგში ჭირდები. მეც შენს გვერდით მიგულე, აგერვარ რა შემიძლია ყოველთვის მოკლედ კონდეს ჩემი იმედი. მადლობა ნიკოლოზ. დიდი მადლობა. ვეცა ჩემს მეუღლეს, მთელ ჩემს ოჯახს შენი იმედი ყოველთვის კონდა. რას ამბობ შემოგელო ჩემი და ბავშვობიდან ერთად მოვდიოდით ომარი და მე. შენც ხომიცი მშვენივრად. რა შემეძლება, არაფერს მოგაკლებ. ომარს ყოველთვის მად მიაჩდი. თავის საკუთარ ღვიძლზმად. ჩვენს ასე მიგვაჩნდა ჩვენს თელ სამეგობროს აძმოს, ვინც კი გვიცნობდნენ, ყველას დაგვაკლდა ომარი. ჯერ ვერც კი გავითვიცნობიერე, არა მარტო მე, ჩვენს სამეგობროს ქალაქს, ქვეყანას დააკლდება. ომარ ისეთი უდიდესი პროფესიონალი იყო თავისი საქმის ერთგული. დაუფასდა მერე. საბოლოოდ იმ ზომამდე მივიდა, რომ თავი მოიკლა. ამას ვერც კი დაუშვებდი, რომ ასეთი განზრახვა თავში მოუვიდოდა. თუმცა მარა რატომ დგავართ ფეხზე? წამოდი კაბინეტში დავსხდეთ. ნობრძანდი გეთაყვა.
იმე სიახლე ხომ არ არის? ხომ არის საქმესთან დაკავშირებით. მამა, სიახლე იმდენია, რომელი ეფიდან დავიწყო შედეგი მითხარი. რაც ყველაზე საინტერესოა. მამა, იყავი მის ოჯახთან ელაპარაკე? კი, ელაპარაკე. და დაგრძალვის ყველა ხარჯები ჩემ კისერზე არის. წარმომიდგენია, მამა, როგორი მაგობრები იქნებია შენი. შენ არ აპირებ ოჯახში მისვლას. მე არ ვაპირებ. არა იმიტომ, რომ შენ რა გონია და მიმტკიცებ სუფთა ცხოვრებაზე ომარ ომიაძის. ეგრე არა. ამიტომ მე ხარ. სამ ზიმრის სათქმელადაც არ მიხვალ? აჰ. დაკითხვაზე მივალ. ან შეიძლება ჩემი რომელიმე დეტექტივი გაუშვა. სამძიმარ ვერ შემეყოფი. როგორ შეგიძლია ასე ილაპარაკო ადამიანს? ისო გარდაიცვალა. მამა, სანამ ის გარდაიცვლებოდა, რამდენი ადამიანი შეიწირა, იცი? არც ვიცი. და ვერც დავიჯერებ. ხო და ბატონო, ვისაც ჯერა გაგვატარე. თუ არ იცი და არ დაიჯერებ, მე დაიჯერებ. მე ვიცი და ფაქტები მაქვს. ახალ გიფრთხილდები და არ მინდა რომ გული გაგისტეს, ამიტომ ნუ მიმწველ ისეთ კუთხეში და ისე რომ მაინდამაინც გითხრა ყველაფერი სიმართლე. არ მინდა რა. მე რამდენად გეუბნები. ეს ფაქტები. ყველაფერი შეთითხმილია. არ გებადება კითხვა, ვის სჭირდებოდა მაგ საქმის შეთითხმა? შე ხო ყველას იცნო, მის ახლო მეგობრებს. ხო ყველას იცნო, არა? ვის სჭირდებოდა საქმეების შეთითხმა ომარ ომიაძისთვის? თუ ეგეთი სუფთა და კრისტალური ადამიანი იყო. მითხარი აბა, ვინ ყავდა ისეთი გველი, ვინც აი ესეთი გარეწარი იყო, ის იყო შენი მეგობრები არიან, მამა, არა? მეგობრებს არა, არა. ალბათ ტრებს. ტრებში უნდა ეძებო. ტრებშიც და მეგობრებშიც მომწერდი. არა, ბაქრამი საჩუქარი რო ვიშოვოთ. გეთახმებით, მეც მაგაზრზე ვარ. საჩუქრის არჩევა იქნებ სხვაგან გვეცადა, ხა? სხვაგან საათი, თორე კი. ყველგან მსგავსი არჩევანია. კარგით, რა არ მოგწონთ ერთი მითხარი, ნახეთ რა მაგარ რამ ხელა სავაჭრო ცენტრია. სიდიდეს რა მნიშვნელობა აქვს, სოფი? როებს ლაპარაკობ, ნუ გამაგიჟე. ისე სოფიც მართალია. აქ თუ ჩვენ ვერაფერი ვერ ავარჩიეთ, სულად გვაქვს საქმე. ჩვენი საქმე, ჩვენი. ეგ დაგაუწყდა გეთქვა. ისე აქ დიდი არჩევანი უნდა იყოს. ხო და წავიდე და ნახოთ. აქ რაღაც ველოდებით, ან რას ლაპარაკობ, ან რაღაც ყოყმანო. მე არა თქვენ ყოყმანობ. უფრო სწორედ თქვენ ორნი. მე საერთოდ ამითქვამს. არ მომწონს თქო. პირიქით, თქვი რა კარგია? აა, ანუ შენ არ გითქვამს არა? ანუ მარტო მე ვიყავი წინააღმდეგი, ხო? აბა წეღან მინა თქვა. შენ არ იყავი ხო სხვა იყო? ვინ დაეთახმა ზურიკოს? ეთყობა მოგესმათ. მე მაგ არ მითქვამს. ან როგორ ვიტყოდი ამ ხელა სავაჭრო ცენტრზე? შეხედე რა მოტყუ არაა, ყველაფერი უძრებ მეგად მომაბრალა. რა გიყვის, სულ ასეთი არიყო? ასეთი არ ასიზამ. ვერაფერს გეთახმები, ეგეთია ჩვენგანს განსხვავებული. აა, ესე იგი ამის თქმა გინდათ, რომ თქვენ ჩემზე უკეთესების ხართ და მე საშინელი? ჩვენ თქვით, რომ ყველაფერი გადმომაბრალე მე, როცა შენც მე მეთანხმებოდი. ამას აღარ ახსოვს, ხოლმე რას ლაპარაკობს. რა გავგნა ბავშვებო, მე შინია. წამოდი, წამალი უყიდოთ და მეხსიერება აღუდგება და არაფერი აღარ დაავიწყდება. მართალი, აღარ დაავიწყდება, რასაც ლაპარაკობს და ჩვენს გუშველება.
თქვენ ფიქრობთ რომ მე წამალი მჭიდება? კარგით, მე ვიცი რასაც ვისაუ. რა? დაგვანდე ჩვენს. იქნებ ჩვენს გჭირდება მაგის ცოდნა. ჯერ შენ პატარა ხარ, გაიზრდები და მერე გეტყვი. ესენი მიხვდნენ იმედია. პატარა რა ის კიდე? ნეტა გარა რამდენი თვალ შენზე პატარა? ნეტა რა იფიქრა როგორ მაინტერესებს? ზურიკო შენ ხვდები? ვერა, ვერაფერს ვერ ხვდები. წამოდით, ნუ უგდებთ ყურს. ავიდეთ ზემოთ. ორმად განთან ეხავ და დავკითხე. მე როგორი შედეგი გამოიღო? რომ გითხრა რომ ნაყოფიერი გამოდგა და გითხო მოგატყუა. როგორც წესი ყველა მათგანი დუმს, არა? როგორც ჩვევიათ. რამედაა თუნდა ავალაპარაკოთ რა. შენ რას ფიქრო, როგორ წარმოგიდგენი მაგათი ალაპარაკი? მართული იქნება, მაგრამ იმას ყვა ვაწამებთ არა. 21 საუკუნეში ავწებ და კვილებს დავაცხებ, მაგრამ ხო არ ჯობია რომ ყოველ მათგანს უთავთავოთ. იქნებ უკეთესი. ოო, ეგ კოტიკოს პროფილია. კი ბატონო, უთავთავოთ, ეგ არ შეგუშვის ხავს, მაგრამ ეგ ერთი ხო? და მეორე უბრალოდ საჭიროა რაღაცნაირად რომ ავალაპარაკოთ ეგ ხალხი, იმიტომ რომ არანაირი ინფორმაცია არ ფლობთ და ვერაფერს ვერ გაგხვდებით, რა ფაქტები არ მოიწიეთ რა. მოსმენაზე ჩავთოთ, ცუდი არ იქნება. მოსმენაზე გადავიდეთ, გადავიდეთ მოსმენაზე. ხო, მე არანაირი წინააღმდეგი არ ვარ. მოკლედ, მოსმენაზე ვთავთ. და უთავთ თვალეთ კიდე. ყველაფერს ვაკეთებთ რაც შესაძლებელია. კი. ეგრეა. გავხედა. რა ვიცი, ჩვენ კარგად ჩვენ გელოდებოდით, რა ქნე ელაპარაკე, თუ ჯერ ვერ მოახერხე. არა კატო, ალბათ ისე ჩხუბი დასრულდა როგორც ჩვევიათ. ან საერთოდ არც კი შეხვედიან ერთმანეთს და ემალებიან რომ წარ შეხვდნენ უეჭველი. არა ბავშვებო, იმედები უნდა გაგიცროთ. შეხვდით ერთმანეთს დახლთან. არა უშავს, ხან ახალ ეგეთებიც ხდება ხოლმე. ეგეთები კი არა ფურცლად სასწაულები. უეჭველი ჭუბით ხო როგორც ჩვევია მას. ან დაბრალდა რომ გაგინახა? ან საერთოდ კივილი დაიწყო, მაგრამ ვერ ხვდები ამ პატარა ბავშვს საიდან ამოძდეს ამ ხელახმა. მეც ეგ მაინტერესებს, მაგრამ ახლა ის უფრო მაინტერესებს როგორ იჭუბეთ. თქვენ დასამცხოვრდ და ჩვენ დასაბედნიეროდ არ გვიჭუბია, შეცდით. ნუ ხან ახლა ეგეთებიც ხდება ხოლმე, უფრო სწორად სასწაულები. კი, კი, ეგ ნამდვილად დიდი სასწაულია, რომ წყნარად შეხვდნენ ერთმანეთს და არ იჭუბდება. რა მოხდა გეხვეწები მითხარი? დიდხანს ელაპარაკეთ, არა ზეელაპარაკეთ? არ გულაპარაკეთ საერთოდ არაფერს, უბრალოდ შეხვდით შემთხვევით ერთმანეთს. უბრალოდ შეხვდით და მეტი არაფერი ერთმანეთისთვის ხმაც არ გაგიციათ? არა, უბრალოდ შეხვდით, არ გულაპარაკია. ვაიმე, რა ვარ გაიგეთ? ბოლს გამიღიმა. და ეს იყოს უ რა საშინელია? მესმის შენი მეგობარო. არა, უშავს, ამის შემდეგ რამდენიმე სიტყვასაც გაიმეტებს შენთვის ხიმილთან ერთად. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რასაც ის ეტყვის, ის ქალბატონი ეტყვის და სულ მაგაზე არ აქვს ჩხუბი? რა მნიშვნელობა აქვს ლაპარაკს? ჩემთვის ღიმილიც ბევრს ნიშნავს. თან რა ლამაზი ღიმილი აქვს? რამდენად ლამაზი ღიმილიც აქვს? ნუ ეგ სადაო საკითხია. მე ძგეთან ხმები კატო მაგაში, არაფერი საოცარი ღიმილი მაგას არ აქვს. კი, კი, ნია ეგრეა. ამას საიდან ელამდები ეგეთი რაღაცები ვერ ხვდები. შურიანები ხართ და მეტი არაფერი. მადლობა ასეთი მეგობრობისთვის. აბა, ჩემონინა რაკენი გააფრთხილე ყველა? კი, ყველა. დირექტორთა საბჭო მოიწვია, ჩანიშნე? კი, ყველა სუთხარი. ეჭვიც არ მეპარებოდა, შეში დარწმუნებული ვიყავი, ყველაფერს მომეგვარებდი. თქვენ იმდენს მაქებთ, მე შინია საქმეში რამე არ შემეშალოს. არა, ძირფას, არა. შენ ისეთი ხარ, შენ რა შეგეშლება შემოგეული? მე მაქსიმალურად ვცდილობ, ალბათ გამომდის. ალბათ კი არა, 100% და ცოტა მეტიც შემოგეული. ყველაფერი გამომდის, ყოჩაღი ხარ, ყოჩაღი. მაშინ მე გავიქცევი, კიდე რაღაცა პატარა საქმეები დამჭა დირექტორთა საბჭოს ხდომასთან დაკავშირებით მოსაგვარებელი. ნინო, როგორი საქმე? ნენელა მაოცებ რაღაცა კიმალო და შემოგეულე.
დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოს. ძლიერი ხარ, ჩემო ნინა, ძლიერი, მეამაყები. ტაშენა. დროებით. ბავშვებო, წამოდით რამე ვითამაშოთ. კარგი რა, მეზარება. შეშულ ყველაფერი როგორ უნდა გეზარებოდეს, რა ზარმაცი ხარ. რა გიქვის? ეს სუესი არ არის. სუესია კი, მაგრამ რა ვიცი. როგორც მე, ისე შენც არაფერი არ იცი. კარგით რა, არიჩხუბოთ გეხვეწებით. თორე გავგიზდები და დაგტოვებს. დაგტოვე, წადი. მაგდეთ? რატომ შეთითო მარგინე წასვლა? უნდა, მაგრამ ვერ გველევა. ხო, აბარ ასაბობ, ძალიან რთულად შეგერებით ის ყველას. თუ მიდიხარ, წადი. ვერ გველევა, ხო გაიგე? ხო, აბარ ძალიან უყვართ. რა ასაბო, პირველი კლასიდან ერთად მოდივართ. მახსოვს, ხო? მეტყობა, რთული პერიოდი იყო ამისთვის. ეტყობა ისე თქვი, რომ... რომ რა? მიხვეწები, არ ეჩხუბოთ რა. რა აქვს საჩხუბარი? კითხე იმას. მოკლედ, ან ვითამაშოთ, ან დავიშალოთ. ეზარება და როგორ? რამენაირად შეძლებს? არ მინდა მადლობა. რაგინე, რამდენი ხანი არ მინახე ხარ? ხო, გამოვედი ჩემთვის ერნობ, დავიღალე სახლში. რამე საყელად გამოხვიდი ისე უბრალოდ? დამღალა ყველამდე და ჩემაც, მამაჩემაც, ჩემადებმაც. რა იყო შენ კიდე, რა გჭირს, რა არის, რა გაბრაზებული ხარ ყველაზე? ნუ გამობრაზები და არ ვიქნები. რითი გაბრაზებენ, ნეტავიცოდი, თან ყვებიან რაც მე ვიცი. და რაც არ იცი? თითქმის ყველაფერი ვიცი. დამიჯერე არაფერი არ იცი. კარგი, რა ცოტნე, რა შენ აღა მოგივიდა? დამღალეს ყველამ და ყველაფრით. ხო და დაისვენე და განეტირთე. მაგას ვაკეთებ ახლა. ნინა, უბრალოდ ყველაზე მეტად რაც ჭირდება შენგან, ეს არის მიწის ნაკვეთების საბუთები. აბსოლუტურად სულელა. ამდენ ადამიანს თუ აინტერესებდა მიწის ნაკვეთები, ნამდვილად არ მეგონა. მოიცა, ნინა. სხვებიც არიან დაინტერესებული ამ საბუთებით? თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ რამდენი ადამიანი საინტერესოა. და ამათი ყველა სახელები ისიც ვინც არიან დაინტერესებული. ეგ ჩემი საქმეა, ბატონო მერა. ძალიან კარგი. აი მაგ მიწის ნაკვეთების ყველა დოკუმენტი და ყველა მსურველი სახელი და გვარი შეგიძლია მომიტანო? დრო დამჭირდება. არც თუ ისე ადვილია. კი ბატონო, არ არის პრობლემა. არავითარი პრობლემა არ არის. მაშინ როგორც კი ხელთ ჩავიგდებ, შეგეხმიანებით. დიდი მადლობა და დასაჩუქრებით როგორც ყოველთვის. ეჭვს ამეპარება. ხო ნინა. ფრთხილათი მოქმედი, არავინ არ შეგამჩნიოს და არავინ არ გაიგოს. მე თქმა უნდა თავისთავად ბატონო მერაბ. შენი იმედი მაქვს ყველაფერში. ისე გუშინ წინ კარგი საღამო გამოგივიდა. მადლობა თქვენ ამ საღამოს. მე ყოველთვის მზად ვარ თქვენი სამალამას მანდილოსანს მოემსახურო. კარგი ნინა, და მაშინ დაგიკავშირდები. ფოტოს ფრთხილად მოხდე. დაგთვალე ყოველთვის ფრთხილად. ოჩი, ოჩი.